ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესაც სწავლოთ ორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. Რამდენად დაგაინტერესა დასაქმების ფორუმმა და სად მოიაზრებთ საკუთარ თავს? Სამხრეთის კარიბჭემ დასაქმების ფორუმზე შეკრებილი სტუდენტები გამოკითხა. Დღესდღეობით ალბათ დასაქმებისთან დაკავშირებით უფრო ნაკლები ადგილია, ნაკლები შანსია, მაგრამ უფრო ჩემ კუთხეს დასაქმების ხრი ხედავ როგორც ეს რა ქვია, სასამართლო სხდომაზე. Ალბათ უფრო სასამართლოს მხრიდან იქნება ჩემი დასაქმება უფრო. Ну, მე ჩემ თავს უფრო ხედავ ბიზნესში, კერძოდ რავი, ბანკში დავიწყებდი სიამოვნებით მუშაობას და ну, უფრო ეკონომიკურ სფეროში რა. დავტოვე რამოდენიმე გან CV უფრო ბანკებში და ნახოთ რა იქნება. ჩემი სპეციალობა ტექნიკური საგანია. სავარაუდოდ არჩევან შევაჩერებ უფრო ტექნიკურ საქმიანობაზე, კონკრეტულად საბანკო საქმიანობებზე. შევიტანე რამოდენიმე ბანკში CV, ნახოთ ველოდებით პასუხი ჯერჯერობით. არის კონკრეტული მიმართულებები, თუნდაც საბანკო საქმიანობა, სადაც ძალიან ბევრი დასაქმებული ადამიანია და კონკრეტულად ამ მიმართულების სპეციალისტების რაოდენობა საკმაოდ დიდია, ასე რომ ვეჭვობ, რომ ამ მიმართულებით დასაქმების შანსი შედარებით უფრო ნაკლებია. ვფიქრობ, რომ დაამთავრებ უნივერსიტეტს, დაამთავრებ მაგისტრატურას და ალბათ ადგილობრივ თვითმმართველობაში დავწყებ მუშაობას. უფრო მინდა იუსტიციის სახლში, სამსახურის სფეროებში. არის დღეს რეალურად სამუშაო ადგილები? სამუშაო ადგილები ბევრია, თავარია მომდომება. იუსტიციის სახლში მინდა რომ ჯერ სტაჟირება გავიარო და რავი შემდეგ თუ წარმატებით გავიარე, სიუსტრო დავსაქმე. ჩემი თავი წარმომიდგენია იქ, სადაც შემიძლია რომ ვაკეთო ის რაც მე მინდა, ანუ სასურველი იქნება ჩემთვის, რომ არ მყავდეს უკროსი და არ ვიყო შეზღუდვების ქვეშ. ანუ თავისუფლება თავის და თავისუფლებაში ვაკეთო ჩემი საქმე, ის რითიც მაყოფილი ვიქნები აბსოლუტურად ყველაფერი გარდა სიბილწისა და ცუდი რაღაცეების.